ხელისუფლებისთვის კი ერთიცა და მეორეც ძალიან სახიფათოა. და ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარი ზურაბ გირჩი ჯაფარიძე, გირჩი მეტი თავისუფლების ლიდერი, საქართველოს პარლამენტის წევრი. მოგესალმებით ბატონო ზურაბ, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ესე იგი, რიონის ხეობის მცველები, ანუ ამ აქციის ორგანიზატორები ამ პროტესტს და პროტესტის უფრო სწორედ მოვლენების ესკალაციას უწოდებენ ძალიან ბუნებრივ პროცესს. ისინი ხვალ კიდე უფრო მასშტაბური აქციით, კიდე უფრო მეტი ხალხის ქუჩაში გამოყვანით ემუქრებიან ხელისუფლებას, თუკი მათი მოთხოვნები არ იქნება შესრულებული. დღეს ჩვენ მოვისმინეთ ხელისუფლების გზავნილები აქციის ორგანიზატორებისა და პროტესტში მონაწილე ადამიანების მიმართ. როგორ ფიქრობთ, რამდენად სწორად ხვდება ხელისუფლება აი ამ პროტესტის და მისი განვითარების სიმწვავეს? მე ვნახე ის გარიბაშვილის განცხადება, ვნახე მე მგონი დღეს და ხო რაღაც მის ჩოუსტიში იყო ეს განცხადება. მე არ მგონი ხო ეს რაღაცა სწორი იყოს ეგეთ ტონალობაში საუბარი, სიმართლე გითხრათ. ჯობია რომ ახსნან ბევრი რაღაცები, იმიტომ რომ რაღაც უამრავი კითხვები აქვს მათ შორის პროტესტანტებს, მიუხედავად იმისა რომ მე არ ვიზიარებ მათ სულის კვეთებას და ასე შემდეგ. ხო, ამ კითხვაზე პასუხები მაინც არის გასაცემი და კომუნიკაციის ნაკლებობა რო იყო, ეგ არის ფაქტი. ამიტომ რა ვიცი, კომუნიკაციის ნაკლებობა რომ იყო, ეს დღეს ბრიფინგზე თავად ეკონომიკის მინისტრმაც აღიარა და თქვა, რომ ხო, შესაბამისად უნდა გასცემ, მნიშვნელობა არა აქვს იქიდან, ტყუილი მოდის, მართალი მოდის თუ რა სხვადასხვა, მაგაზე პასუხები ჩემესთან არის გასაცემი. ანუ მაგაზე პასუხების გაცემა მგონია უფრო სწორი, ვიდრე ის რომ რაღაცა ჯინაში ჩაუდგნენ და რაღაცა. ანუ ამაში ხედავთ სწორედ ხელისუფლების პასუხისგებლობას ამ ეტაპზე? კომპანიისასაც მათ შორის, ანუ კი, ორივე პასუხისგებლობა არის ის, რომ კომუნიკაციის ნაკლებობა იყო. და ბევრი კითხვები არის. ანუ მე როცა დავინტერესდი ამ თემით და ჩავიხედე ინტერნეტში, რომ ვეძებდი ორივე მხარის არგუმენტებს, იმიტომ მაინტერესებდა რა არგუმენტები იყო. და მე ჩემი კონკრეტული ინტერესი მქონდა, მე მაინტერესებდა იქ უშუალოდ ადგილზე ვინმეს კერძო საკუთრების უფლება ხო არ ილახებოდა და ვიღ ადამიანის მართლა სახიდან პანღურით ხო არ ყიდენ, რაც ვცელდებოდა ასევე ერთ-ერთი ინფორმაცია. ანუ მაგის გარდა წავაწყდი უამრავ რაღაცა კრიტიკას თუ ბრალდებებს ერთი მხრიდან, რავი, დაწყებული მე ზუთხით და დამთავრებული რაღაცა ტარიფი რატო არის ამხელა. და აქეთ ამხრიდან ვერაფერი ვერ ვნახე. ანუ არაფერი არ იყო საერთოდ რა, გადავაწყდი რაღაც ერთი ასოციაცია არის, იმ ასოციაციის რაღაცა ხელმძღვანელის რაღაცა ინტერვიუ, საიდანაც რაღაცები გავიგე და მე რე იმანამენ შევხვდი და ანუ მოთხოვნა ხომ ასეთია, რომ ჩატარდეს კვალიფიციური კვლევა, მათ შორის გარემოზე ზემოქმედების. ეგეც გასარკვევი არის. ანუ აქეთ მხარე ამბობს, რომ 59 ეს რიცხვი მე ხომ არა, ნუ ბევრი კვლევა არის ჩატარებული, მათ შორის 50-ზეც არის კვლევები ჩატარებული, მათ შორის სხვადასხვა კომპონენტებზე 50-ზეც. ფართოცნება არის, მაგრამ იქ არის რაღაცა სეისმოლოგიაზე, არის ხო რაღაცა მეწყერების ამბავია, ცალკე ის რაღაცა ტალღა დაფაროს ქუთაის ცალკე ამბავია, რაღაცა ზუთხი ცალკე ამბავია, იქ რაღაცა მღვიმეები არის ცალკე ამბავა. ბევრი რაღაცებია და რავი, ბევრი კვლევები არის. უბრალოდ იქ საუბარია, რომ აქეთ მხარე ამ კვლევების რაღაც ნაწილს არ აღიარებს, რაღაც ნაწილზე იძახის ოქ საკმარისია და ამ შემთხვევაში რომ მანდ უნდა დაждდნენ აქეთ ამხრიდან ზიქიდან ხრიდან კონკრეტული სპეციალისტები და უნდა გაარკვიონ მართლა რა არის. ან მინიმუმ ხო ხელისუფლების პასუხისგებლობა ეგეც არის, რომ რადგან ამ ქვეყანაში სისტემა ეგ როგორც მოწყობილი და ეგეთ რაღაცებზე ხელისუფლება იძლება ნებართვას, სამაზად ხელისუფლებაზე არის პასუხისგებლობა, რომ ამ კითხოვზე მათ შორის პასუხი გაცეს და ადვილი გასაცემია რა, თუ გაკეთებს. თქვენ ხედავთ რეალურ სურვილს იმისა, რომ სწორედ დიალოგის ფორმატში გადაიღოს აი ამ პროტესტს? მე დავინახე სურვილი, როცა მე დავიწყე რაღაცების ძიება, დავინახე სურვილი, რომ აქეთ ამ ხრიდან, აი ამ ასოციაციის ხრიდან იყოს სული მზაობა, რომ ნებისმიერ კითხვაზე დაწყებული ზოგადად რა ხდება ქართული ენერგეტიკაში და რა პრობლემებია და როგორ უნდა გამოვიდეთ აქედან დაწყებული, დამთავრებული კაშხლის სიმაღლე რა არის და რა რანაირი მასალის ჩენ ყველაფერზე გავცე პასუხი. იქით ამხარეს დაждდომა არ უნდა და საუბარი არ უნდა და ეს რეჟიმი ხაც გრძელდება, უბრალოდ ისვრიან ბრალდებებს, მათ შორის ახლა მიტინგიდან ისვრიან ბრალდებებს, მაგრამ მაგას მნიშვნელობა არ აქვს. ისინი რომ იტყვიან რაღაცა ბრალდებას, რომ ისვრიან, შენ შეგიძლია გასცე ამას საჯაროდ პასუხი. ანუ ხა ამას აკეთებენ ისედაც მე როგორც მიხვდი ენკას და რაღაცა სხვადასხვა ისინი ენერგეტიკოსები და ვიღაცები, მაგრამ მათ შორის ხელისუფლების პასუხისგებლობაც არის, რომ მნიშვნელობა არ არის აუცილებელი მაინც და მაინც რაღაც ეთერში დაждდნენ პირისპირ. ისინი რომ ისვენ ბრალდებას, ამას შეიძლება პასუხი, ისინი რომ იტყვიან, რომ რაღაცა არ ვიცი, იქ ღვინო აღარ გაკეთება, შეიძლება გამოხვიდე და თქვა, რომ აგერ არის რაღაცა ამ ფრანგული კომპანიის ჩატარებული კვლევა, რომელიც იძახის, რომ გავლენა აქ იქნება ესეთი ესეთი, შესაბამისად ამ ვაზის ჯიშებს არაფერი არ ემუქრება, ხო შეიძლება მის გაკეთება. ესე შეიძლება პასუხი გაცა ყველაფერზე ნაცვლად იმისა, რომ ჯინში ჩაუდგე და თქვა, რომ აუ როგორ გაბედეს, რომ რაღაცა დაგემუქრენ რაღაცა პიკეტი.
პირებით, ჩვენ ამას არ დაუშვებთ, სახელმწიფო არ დაუშვებს და რაღაცე ეგ არაფერი არა. თუმცა მოსახლეობას ძალიან უჭირს აი ამ რაღაცა დეტალებში ჩაღრმავება და როდესაც მითუმეტეს სპეციფიკური თემაა, ხო, დაკავშირებულია როგორც ენერგეტიკასთან, გეოლოგიასთან, გარემოს დაცვასთან, ეკონომიკასთან, ბიზნესთან, იურისპრუდენციასთან, ყველაფერთან არის დაკავშირებული და მოქალაქეებს ძალიან უჭირთ გაარკვიონ სად არის სიმართლე და სად არის ასე ვთქვათ ტყუილი. ან შესაძლებელია შეიცავს თუ არა ეს ყველაფერი კორუფციის ნიშნებს. ფაქტი ერთია. ხელისუფლება მიიღო გადაწყვეტილება, რომ 12 თვის განმავლობაში თავად კაშხალზე, კაშხლის მშენებლობაზე გამოცხადდეს მორატორიუმი. ეს ნიშნავს თუ არა იმას, რომ თავის დროზე, როდესაც ხელისუფლება მშენებლობის ნებართვა გასცა, თავის დროზე, როდესაც ხელშეკრულება გააფორმა ამ კომპანია ენკასთან, არ იყო ყველაფერი ასე ვთქვათ გათვლილი სრული სიზუსტით და გათვალისწინებული. მე რაც გავარკვი, ანუ მე რაც ჩავიხედე, ყველა ტიპის კვლევა აქვს ჩატარებული, მათ შორის აქვს ძველი კვლევების და არის მე ახალი კვლევები, ეგონარი კვლევები რაღაცა ნაწილი, რომელიც ჩატარებულია წინა ხელისუფლების დროს და არის კვლევების რაღაცა ნაწილი, რომელიც ჩატარებულია ამ ხელისუფლების დროს და მათ შორის არის რაღაცა ტიპის კვლევები, რომელიც რაღაცა განახლებული, ანუ ერთი და იგივე თემაზე რამდენჯერმე არის სხვადასხვა რაღაცა ავტორიტეტული ორგანიზაციების მიერ კვლევა ჩატარებული. თუმცა ეგ შეიძლება იყოს მაგის ნიშანი, შეიძლება იყოს იმის ნიშანი, რომ ეხლა გადაწყვეტეს, რომ ჩავარდნა რაც ქონდათ კომუნიკაციაში, ეხლა ამოქაჩონ და სიტყვაზე ერთი წელი დაუთმონ ამ ახსნა განმარტებას, რომ ადამიანებს რაღაცები გააგებინონ. თუმცა მე არ მგონია, რომ მარტო იმასთან უკეთ ბოლომდე გულწრფელიყვა. არ მგონია, რომ ეგ მარტო ხელისუფლების მე რო ჩაუჯექი სიმართლე გითხრათ, მე მინდოდა ვეძებდი რაღაცა, რაღაცა როგორც რაღაცა ოპოზიციურად განწყობილი პოლიტიკოსი, ვეძებდი რაღაცებს, რასაც მე მქონდა რომ რაღაცებს დავიჭერდი, რომ მე ამაზე გამეკრიტიკებინა. ხა მე კონკრეტული კორუფციული გარიგება იყო თუ რა, მაგას მე ვერ გამოვიკრებ, ეგ შეუძლებელია რომ მე დავადგინო. მაგრამ ეგ ჩემს ყველაზე ნაკლებად არსებითი იქ სხვა ტიპის ბრალდებები იყო, რომელიც ბევრად უფრო ისეთია, წონიანია, რომელიც მათ შორის ამ ხალხს ბევრად უფრო რაღაცა აფთხობს თუ აშინებს თუ აღიზიანებს, რაღაცა რომ მიწას წაიღებენ თურქები და ჩამოსახდებიან თურქები და აღარ გასახდებიან მერე და რაღაცა მსგავსი რაღაცეები. ხო და მაგ რაღაცების გარკვევა შეუძლიათ პოლიტიკოსებსაც. შეიძლება ყველაფერი ვერ გაარკვიო, მაგრამ მარტო ხელისუფლების პასუხისმგებლობაც არ არის. ანუ ეხლა უბრალოდ ეხა გამოხვიდე და მე რაც არ მომწონს, რაც მაგიზანებს, ეხა გუშინ გამოვიდა რაღაცა სააკაშვილი და დაინახოს თორე ქუჩაში რაღაც გაბრაზებული ადამიანებს და ეგრევე რო ცდილობს, რომ რაღაცა იმათ ხარ დაიჭიროს, რომ იქნებ რაღაცნაირად ამ მასს თავში. თუმცა ჩვენ ნახეთ, რომ არა ერთი პოლიტიკური ძალა ცდილობდა აქამდეც და ახლაც, რომ რაღაცა მოხდეს მისი იდენტიფიცირება აი ამ პროტესტთან. ეგ არის არასწორი, ხო? ანუ იმის მაგალითად, რომ მართლა ჩაიხედო რაღაცა გაარკვიო, უბრალოდ რომ გინდა, რომ რაღაცა პარაზიტირება მოახდინო გაბრაზებული ხალხის პროტესტზე და რაღაცა გუშინ უსმენდი და ეს რაღაცა აღარ ჭირდებაო საქართველოს ეკონომიკის განვითარებასო, ჰიდრორესურსების გამოყენება ხა ჩაოლებული სისულე და აბდენის აიდონო, ანუ ყველაზე იაფწყარო ეგაო და დენის აიდონო მოვიტანოთ ერთ ყველაზე იაფწყარო ეგაო და გიჟი თუ არა ხარ ცხადია მაგაზე უნდა იფიქრო და ეგეგრე იყო მართლა. სააკაშვილი ყველაზე დიდი ოპოზიციური და შესაბამისად ყველაზე რეიტინგული ოპოზიციური პარტიის ლიდერია და რაში უნდა შეჭდებოდეს ასე იაფფასიან ასე ვთქვათ ტრიუკებზე წასვლა. მე გონი ახასიათებს ზოგადად ეგ, რომ რაღაცა თუ ხედავს ქუჩაში ხალხს, რომელიც არიან გაბრაზებული ამ პროტესტის რაღაცა პირადი იმისთვის პოლიტიკური ინტერესებისთვის გამოყენებას, ხო, ყოველთვის ახასიათებს და არ მგონი რომ გუშინ განსხვავებული იყო. არაფერი ისეთ, მაგრამ ეგ არის ჩემი აზრით არასწორი. მათ შორის კიდე ის თქვა, რომ რაღაცა კაშხალს იმიტომ აშენებენ, რომ ბიზნესიაო, ცემენტიო და ბევრი ცემენტი რომ გაყიდოსო და რაღაცა და არასერიოზული ამბავი ერთი, მაგრამ მეორე არასწორია. მე ანუ აზიანებს სააკაშვილი თავის განცხადებებით ნაციონალურ მოძრაობას. შეიძლება ნაციონალურ შეიძლება სააკაშვილს ყავს ერთი ამორჩეული, რომელსაც რა ვიცი ხა ფეხზე კიდია, რომ რაღაც რამდენიმე წლის წინ საპირისპიროს იძახდა და ეხა მოატრიალა და საპირისპიროს იძახის და მაინც გაყვეს სააკაშვილს, მაგრამ მაგაში არ არის პრობლემა. პრობლემა არის იმაში, რომ ამ მიუხედავად ამ ყველა დეტალებისა ფართო სურათს თუ შეხედავ და მე საბოლოო ჯამში რაღაცნაირად გამომივიდა, რომ დიდი სურათი დავინახე, დიდ სურათს თუ დაინახავ ხედავ, რომ ტყუილია, რომ იძახია, რომ რაღაცა დიდი ჰესები არ გვინდა მარტო, იმიტომ რომ მარტო დიდ ჰესებზე არ არის და რაღაცა ჰესები არ გვინდა, ჰესები არ გვინდა, მავნებლობა გინდა, დიდი ჰესები არ გინდა. არ არის ეგრე, სამი დიდი ჰესია, მაგრამ ჯამში ყოფილა მე 54 წავიკითხე სადღაც, მაგრამ მე გამისწორეს, რომ 54 არა 84 ჰესი არის გაჩერებული. თუმცა უნდა იცოდეს, ზუსტად უნდა იცოდე რა გავლენას მოახდენს ეს გარემოზე. ეს არის 4 მილიარდის ინვესტიცია, რომელიც არის გაჩერებული და არ შემოვიდა სხვადასხვა მიზეზების გამო და ამასურად და მარტო ჰესებზეც არ არის. მე მაგას მიყვები კიდე არის რაღაცა, ანუ თან იძახია რომ რაღაცა რატო ჰესები მოდი ქარი და რაღაცა მზე და ეს მზე. ფაქტობრივად კალაძემ თქვა რომ ჩემი მინისტრობის პერიოდში რომ ყოფილიყო უკვე აშენებული იქნებოდაო. Thank you.
ხო, ეგ არ ვიცი რამდენად სიმართლეა, მაგრამ მე იმის გამო, რომ რასაც იძახიან, სიამდეში იქაც რომ ჩაეძიო, იქაც მე ტყუილებია. და ხუდონ ჰესის საკითხი სწორედ მისი მინისტრობის პერიოდში არის. გაჩერებულია, მაგრამ მზე თუ გინდა, ამაზე პრობლემა რო არის, რომ რაღაც ამას ჭირდება რაღაცა 600 ჰექტარი, მზე ჭირდება 4 ამდენი და სად არის მაგდენი მიწა, კიდე უფრო მეტ ტერიტორიას დაფარო, ხო? ქარის არის ეგერ ქარეშე, სადაც არის ხა 2 დღე მაღაზე სხვადასხვა ვიღაცები ლაპარაკობდნენ, ანუ ქარისაც გაჩერებული აქვს, იმიტომ რომ რაღაცა უნდა დავთვალოთო, ეს პროპელერები რო იტრიალებსო, იქო რაღაც არის რამდენ ღამურას თუ რამდენ იმას მოკრავსო, სანამ არ დაითრებაო მანამდეო რაღაცა და მოკეთ იმის თქვა მინდა რომ ჯამში ენერგეტიკაში ქვეყანაში ჩეულება დაპაუზებული გვაქვს და ეს ნიშნავს რომ ჩვენ დენის წყარო გვაქვს სამი ერთი წყარო არის ჰიდრორესურსები რომელიც გვაქვს რომელიც ყველაზე იაფია მეორე წყარო არის აზერბაიჯანიდან შემოგვაქვს გაზი ბუნებრივი აირი რომელსაც ორი თვისადგურით ამუშავებს და მესამე არის რუსეთიდან შემოტანილი იმპორტი რომელიც ვავსებთ რაც არ ყოფილს ნუ აზერბაიჯანში შევავსოთ ეს მაგრამ ჯამშისა რუსეთიდან შემოტანილი არის ყველაზე ძვირი ხო და ერთი რამე რაც ყველას უნდა ესმოდეს იმაზე არ არის ის მოგწონს ეს მოგწონს იმას ეთანხები არ ეთანხები თუ გინდა განვითარება და კარგი ცხოვრება თუ გასაგები იყოს ეს მარტივი ენაზე თუ კარგი ცხოვრება თუ გინდა კარგი ცხოვრება ენერგეტიკული თვალსაზრისითება ძვირი ანუ ჩეულობრივი სტატისტიკა ითვლება შეიძლება დათვალოს საქართველოსში ერთი ადამიანი ერთ სულზე რამდენ ენერგიას მოიხმარს და რაღაცა სიტყვაზე შვედეთში ერთი ადამიანი ერთ სულზე რამდენს მოიხმარს ან ამერიკაში განვითარებულ ქვეყნებში სადაც ცხოვრების კარგი სტანდარტია ცხოვრების კარგი სტანდარტი და კომფორტი და რაღაცა ნიშნავს ერთ სულზე მეტი ენერგიის მოხმარებას ანუ ჩვენ თუ გინდა რომ კარგად ვიცხოვროთ მეტი ენერგია გვჭირდება კი ბატონო თუმცა გაგვიანდა მოსახლეობისთვის ამის ახსნა დაგვიანდა სწორედ აი ამის შესახებ ჩვენი Facebook live-ის მაყურებლები რომ ძალიან დაგვიანდა თუნდაც დიალოგი აქციის და პროტესტის მონაწილეებთან. აი დღევანდელი სხვა შორის დღეს მაგიტოთ ქმეც რომ რაც არის ხა გარიბაშვილის განცხადების ტონით რომ რაღაცა კიდე ნიშის მოგებით ელაპარაკება მაგის მაგირად ჩემ ეს პირიქით უნდა აუხსნან. იმ ხალხის დიდი ნაწილი არის რაღაცა რაღაცა ჩესტომას შეყვანილი. ან უბრალოდ რაღაცა გიჟური რაღაცების ჯერა თუ არ შეიძლება საქართველოსში მიწა ეკუთვნოდეს უცხოურ კომპანიას, რაც ჩემს ჩეულების სიგიჟია და მაშინ ეგ უნდა აუხსნა რატო არის ეგ არასწორი და რატო დაგღუპავს და რატო დაგკტოვებს სიღარიბეში. ან თუ უბრალოდ მოტყუებულია, იმიტომ რომ რაღაცა ცრუ ინფორმაციას აწვდა, რამდენი ხარ დააჯერეს, რომ რაღაცა ღვინო აღარ გაგაკეთდება იქ და რაღაცა თევზი აღარ იქნება და მაშინ უბრალოდ უნდა გაანეიტრალო ეს რაღაცა ტყუილი. მათ შორის კონტრაქტთან დაკავშირებითაც ბევრი რაღაცები რაც იქ წერია, უბრალოდ ტყუილია. მე წავიკითხე ყველაზე ისეთი რაღაცა ქართული სამოქალაქო ის რა ქვია. EMC რო არის რა, რაღაც მათი საი მათ ქონათ ჩავთვა რომ ყველაზე საფუძველი კრება მაგათ ექნებოდა და კონტრაქტთან დაკავშირებით რაღაცა ლეგიტიმური კითხვები კი აქვთ მაგრამ ბევრი იმ კითხვაზე ასევე ლეგიტიმური პასუხები არსებობს და რაღაცები ტყუილია მაგალითად ტარიფზე რო იძახიო ძვირი ტარიფია იმიტომ რომ იმპორტი უფრო იაფიაო ეგ ტყუილია იმიტომ რომ ეს ტარიფი არის პიკური საათის რომ ეს არის ტყუილი და აუხსნას ადამიანს თუ კი ამ შემთხვევაში მე ცალბად ყველამაც ვისაც გულწრფელად ეს თემა ინტერესებს ყველა მუნდა სწადოს მაგის გაკეთება მაგრამ ეხლა მე შემიდა და ხვენთან მოვიდა ეთერში ვილაპარაკო რაღაცა არის გიჩი ტივიზე რაღაცა თქვა Facebook-ზე რაღაცა დავწერო მაგრამ მე არ მაქვს ის რესურსი ან ხელისუფლების მხრიდან ხელის გაშვერა იმაზე რომ ამ პროცესების უკან რაღაცა იკვეთება ვიღაცის პოლიტიკური ინტერესები და ეჭვი აქვს რომ ეს პროცესი არის მართული აი ამ ყველაფრის ფონზე როგორ წარმოგიდგენიათ დღეს ეს პროცესი გადაწყდეს იმგვარად რომ ყველა მხარის ინტერესები იყოს გათვალისწინებული და დაცული ლაპარაკი და ჩემს ლაპარაკი არის საჭირო იმ ხალხთან არის ლაპარაკი საჭირო თუ უშუალოდ ისინი აჯდებიან თალაპარაკოთ მაშინ აი ტელევიზიების და მედიის გამოყენებით ამ ადამიანებს საკითხებიც აქვს იმ კითხებზე პასუხები უნდა გაეცეს რომ გაიყო საბოლოო ჯამში რა არის სიმართლე. აუ, ეგ მგონია გამოსავალი, სხვა გამოსავალი მე არ ვიცი რა არის. ანუ ვერ წარმომიდგენია და მე მგონი რომ საბოლოო ჯამში სიმართლის ლაპარაკი ყოველთვის მუშაობს. და რაც შეეხება ასე ვთქვათ ამ აქციის და ამ პროტესტის პოლიტიკურ ელფერს, ამასთან დაკავშირებითაც არაერთი ეჭვი და მოსაზრება გამოითქვა, მიუხედავად იმისა, რომ აქციის მონაწილეობა იმ თავითო დააფიქსირებს, რომ არანაირი ასე ვთქვათ აფილირება რომელიმე პოლიტიკურ ძალასთან მათ არ სურთ. ორი რამეს ხაშემილია. ერთი რომ თუ გავცდებით ამას და ამას შევხედავთ როგორც რომ ეს არ არის მარტო ნამოხვანის ამბავი და წეღარას თქვი ეგ არის 84 ჰესია და ქარის ადგურებია და ენერგეტიკაში ყველაფერი დაპაუზებულია. მე ვერავინ ვერ დამაჯერებს რომ ეს რაღაცა სპონტანურად ხდება. რო რაღაცა ვერცეთ რეგიონში ვერ მოხერხდა ჰესის აშირება, იმიტომ რომ ყველგან რაღაცა პრობლემები იყო ან გარემოს დაცვაზე, ან იმაზე. ანუ რა ძალას ხედავთ ამის უკან? მე მგონი რომ ეს არის ორკესტრირებული ამბავი. ვის მხრიდან? ან ვის ინტერესებში შედის? მოდი რუსეთის ინტერესებში შედის, რუსეთზე ჩამოკიდებული. ორი წელი მე მახსოვს კარგად ძალიან კინის ერთ-ერთ ყველაზე ცივ ზამთარში საქართველოს უახლოეს ისტორიაში როგორ ააფეთქეს გასცადენები და როგორ გადაწყვიტა ჩაგვიჭრეს დენის ხალხი. ძალიან დიდებოდი, მაგრამ რა საკეთებს მაშინ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური? არა, ყოველ შემთხვევაში ამჯერად ჩვენ ყავს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური. ამ ხელისუფლებას აქვს გაცხადებული პოლიტიკა, რომ მათ რუსეთი არ უნდა გააღიზიანონ. ამიტომ საუბარი იმაზე, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურები დაუპირისპირდებიან რაღაც ეგეთ რუსულ ინტერესებს, ეს ზღაპარია. მე მაგის ამჯერად. როგორ ესე იგი, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური უბრალოდ გულხელ დაკრეფილი
უყურებს, როგორ ასე ვთქვათ, იზრდება 210 დღის განმავლობაში ეს სამოქალაქო პროტესტი, რომელმაც გადმოინაცვლა რიონის ხეობიდან უკვე თბილისში და ხვალ დაანონსებულია გაცილებით უფრო მასშტაბური აქციები, მასშტაბური პიკეტირება და გაცილებით მეტი ადამიანის ქუჩაში გამოყვანა. მე ტექსტშიც მქონდა, რომ როდესაც ქვეყანაში არის სოციალური სიდუხჭირე, ძალიან იოლია ადამიანების ემოციებზე თამაში და მათი მართვა. ხო, მე მგონია, რომ კი, ესე ხელი-ხელ დაკრეფილი იყვნენ და მე მისმენდნენ, სხვებს უსმენდნენ, მაგით იყვნენ დაკავებულები, თუმცა ეხლა დაწყებულებულა ჩართულები არიან. უკვე ჩაერთვებოდნენ, იმიტომ რომ თუ დაინახეს რაღაცა საფრთხე მუქრება მათ ძალაუფლებას, მაგ შემთხვევაში ისინი ერთვებიან და აქტიურდებიან. ანუ ეხლა დაწყებულებულა, რომ სუსი უკვე ჩართული არის და რაღაცნაირად ცდილობს ალბათ, რომ რაღაცა ეს პროტესტი კიდევ უფრო მასშტაბური აღიხდეს და მართლა ოცნების ძალაუფლებას მართლა რამე საფრთხე არ დაიუქროს. აი რეალურად სხვა შემთხვევაში ხო ერთი ეგრისი თქმა უნდა მეორე ისაც თქვა და გასაგებია იმაზე კი არის საუბარი რომ ეს ხალხი ხა მართლა რაღაცა ვიღაცა დადის და რაღაცა არ ვიცი ვარლამს და იმათ ვიღაცა ფუსაზე სწორ ისაკეთოს მაგის ამჯერ მგონი არის გულწრფელი ადამიანები არიან მათ შორის რაღაცებზე მგონი რაღაც სიგიჟები დააჯერეს იმიტომ რასაც უსმენ ხა ეს ხალხი ხა ჩანს რაღაცა ჩეულებრივი იმით რაღაცა აი დასავლეთში დღეს აქტიური ნეომარქსისტები რა ლექსიკითაც საუბრობენ მაგითი საუბრობენ არაბ ნებრივი ან რო გამოდიან და რაღაცა ჩვენ ახალ ცხოვრობთ რაღაცა კოლონიალურ გარემოში და დიდი კაპიტალი მართავს და დიდი კაპიტალურად დავამარცხოთ ეგეთ რაღაცებს ლაპარაკობენ. გასაგებია რომ ვიღაცა ამ ხალხს ამეცადინებს მინიმუმ იდეოლოგიურად ამზადებს რომ ეს რაღაცა სოციალური რევოლუციისთვის ამზადებს, იმიტომ რომ ბიზნესმენებთან საუბრისას შევნიშნე მათი შიშს ვერ ვიტყოდი შფოთი იმასთან დაკავშირებით რომ შესაძლებელია აი ამ საპროტესტო ტალღა მიიღოს სოციალური აზვირთების სახე. ეგ მაგის ცდელობა აქვს მაგიტომაც არის რაღაცა მოწოდებები რომ ეს არ არის მარტო რაღაცა მამოხონის ამბავი, ჩვენ უნდა შემოგვიერთდნენ, ყველა თუ კი სადმე რამე გაფიცვა და თუ კი ვინმე რაღაცა დაჩაგრულია, ყველა ჩვენ ერთი ბრძოლა გვაქვს და რაღაცა, ეგ არის ჩეულებრივი მარქსისტული პროპაგანდა. ეგ ზოგადად ახასიათებთ ფაშისტებს და ან რადიკალ ნაციონალისტებს და მარქსისტებს ახასიათებთ ზოგადად ისტორიულად ეგრე არის, რომ მე კარგი კომბინაცია დგება ხოლმე ნაციონალ კარგი ჭყალებში ნაციონალ-სოციალიზმის სახით, რომ ისინი ყოველთვის პარაზიტირებდნენ მასების მღელვარებაზე. თუ დაინახეს სადმე გაბრაზებული ხალხი არიან, მიდიან და ეუბნებიან რომ შენ იმიტომ ხარ ხა გაბრაზებული რომ ჩაგრული ხარ, იმიტომ ხარ ჩაგრული რომ სისტემა არის არასწორად მოწყობილი რაღაცა სიტუაციაზე. ან კოლონიალურ მდგომარეობაში ვართ, ან რაღაცა დიდი კაპიტალი მართავს და ჩატლახი კაპიტალისტები ჩაგრავენ და ამით აქეზებენ და აჯერებენ და ნუ ხა რა უნდა უბრალო ადამიანების დაჯერებას რა უნდა და მე რო უსმენდი გუშინ ხა გამოსვლებს წარმოუდგენელი იყო, ანუ რა ვფიქრობდი რომ აი ვინ ჩავიდა რიონის ხეობაში და ამ ადამიანებს აი ვინ ელაპარაკა, ვინ დააჯერა, ვიღაცა ჩასული არის და ეს ახსნილია კამხავს და დააჯერა და ეს ხალხი ამეთყოლებულია მათი ენით. ბატონო ზურაბ, თუ კი მოდი დავუშვათ, მოდი ნუ დავადანაშაულებთ ამ ადამიანებს უაპელაციოდ, ხომ? რაში არ ვადანაშაულებთ? თუ და ანუ ვიღაცამ რომ დააჯერა და ვიღაცის მიერ, ასე ვთქვათ, ეგ დადანაშაულება არ არის, ეგ გონიერ ფაქტია. ნეოკოლონიალიზმზე რომ ელაპარაკება თუ კოლონიალიზმზე. რატომ გამორიცხავთ რომ ამ ადამიანების თქვენ ხომ თქვით რომ მათი პროტესტი შესაძლებელი იყოს გულწრფელი? კი, გულწრფელი არის. და გაუაზრებელი მაშინ? არა, გაუაზრებელი იმგაგებით რომ თუ არასწორი იდეოლოგიზა მსოფლმხედველობის მატერიალი მაგას თუ გაუაზრებლობას დავარქმევთ, კი რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ყველაზე კაცობრივ ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე მავნე იდეოლოგია არის კომუნიზმი და მეორე მხრივ ის ულტრანაციონალისტები რომლებიც არიან 210 დღე, არც 20 დღეა და არც 2 დღე. როგორ ვერ გათვალა ხელი, როგორ ვერ დაინახა ძალიან სახეფათო პოტენციალი აი ამ საპროტესტო ტალღაში ხელისუფლებამ. დღეს რესპუბლიკის მოედანზე კარვები ხვალ ბუკვალურად ხვალ ისინი აპირებენ რუსთაველის გამზირის გადაკეტვას და არ მისცემენ ხელისუფლებას აღლუმის ჩატარებას, გამოიყვანენ უფრო მეტ ადამიანს და უფრო მეტად გაუჭირდება ამ ხელისუფლებას ამ ხალხის მოთხოვნების დაკმაყოფილება და ქუჩაში შეყვანა. მოუწევს თუ არა, როგორც ვამბობთ ხოლმე, ერთი ბარტყის გადაგდება იმისათვის, რომ ეს საპროტესტო ტალღა დაკმაყოფილდეს ხელისუფლების მხრიდან, ასე ვთქვათ, გაღებული გარკვეული ხარკი. დამოკიდებულია იმაზე, ხო, საბოლოო ჯამში დამოკიდებულია იმაზე, რამდენი ადამიანი გამოვა და გააპროტესტა. ხა დღეს რაოდენობაც იყო, მაგის გამო არანაირი ბარტყის გადამდები ესენი არ არის. გუშინ რაოდენობაც იყო. სხვათაშორის ბოლო პერიოდში პოლიტიკურ პარტიებსაც კი ვერ გამოყავდა ამ რაოდენობის ადამიანი ვადამდელი არჩევნების მოთხოვნითა და პოლიტპატიმრების გათავისუფლების მოთხოვნის საფუძველზეც კი. ამას ხომ უნდა გაუსწოროთ პოლიტიკოსებმაც, უნდა გაუსწოროთ თვალი. კი, რა ვიცი, ხედავ და უსწორებ თვალს, მაგრამ მე რა უკრა.
კი, რა ვიცი, რაღაც რაოდენობა იყო, მაგრამ ეგ არ არის ის რაოდენობა, რომლის გამოც ახლა ხელისუფლება უკან დაიხევს. ანუ კონკრეტული მოთხოვნები აქვთ ამ ადამიანებს, მოთხოვნები აქვთ, რომ შეწყდეს ხელისუფლება, გავიდეს. ვიცი, თუნავა გაუშვით რაღაცა. მორატორიუმი გამოაცხადეთ კონკრეტულად. მოუწევთ თუ არა, ასე ვთქვათ, დამთმობილ აქვს. პროგნოზი გავაკეთო? ხო. არ მოუწევს. მათ შორის არც ეკონომიკის მინისტრის პასუხის საკითხის დაყენება, ანუ ისე ჩემ პროგნოზია რომ არ მოუწევთ. ну магас წიდება სწორი, ანუ მაგას წიდება ბევრი ახსნა განმარტება და ბევრი საუბარი, რასაც ხა ჩვენ ვისაუბრეთ და იკითხები რაც არის, იმ კითხვებზე პასუხის გაცემა და თუ მაგზის წავლენ და ხა მაგდე იჭყვამენ გონი აქვს რომ მაგზის წავიდნენ და რაღაცები ახსნან, მაგ შემთხვევაში არ მოუწევთ ჩემს ეს. ხელისუფლება შეიძლება ითქვას რომ პრობლემები აქვს როგორც გარეთ კუჩაში, ასევე შიგნით პარლამენტში. ფაქტობრივად ჩვენ მივიღეთ ასეთი პროცესი, როდესაც შარლ მიშელის შეთანხმების დოკუმენტი დიდი შეუთანხმებლობის დოკუმენტად გადაიქცა. ხელისუფლება ფაქტობრივად ვერაფერზე თანხმდება, რაც იმ დოკუმენტში წერია, ვერც საარჩევნო რეფორმაზე, ვერც ამნისტიის შესახებ კანონპროექტთან დაკავშირებით, ვერც მართვსაჯულების რეფორმასთან დაკავშირებით. მე მაინტერესებს თქვენი როლი როგორი იქნება ამ პროცესში. ყველა მიმართულებით საჭიდაო იქნება, მე თავიდანვე განწყობა მქონდა, მათ შორის როცა ჩვენ მედიატორებს ჰქონდათ ეგეთი დამოკიდებულება, რომ ეხა ამ რაღაც დოკუმენტზე ხელი მოეწერება და კრიზისი განმუხტება და ყველაფერი კარგად იქნება, რასაც მე მათ ეუბნებოდი, იყო ის, რომ ეს დოკუმენტი კრიზისს ვერ განმუხტავს, იმიტომ რომ ჯერ ერთი კარგი რაღაცა პუნქტები, რომელიც მომსადგენ მე ზოგადად სკეპტიკურად ავარ დამოკიდებულ შინაარსის მიხედვით, ამჯერა რომ ამ ექიდან გამოვიდეს, მაგრამ მეორე რასაც ეუბნებოდი ეგ არის, რომ პრობლემა იქნება ოცნება, არ წავა ამ რაღაცების შესრულებაზე და ეხა ვართ მაგ პროცესში, სადაც ხედავთ, რომ კი ამნისტიასთან მიმართებაში სხვანაირად კითხულობენ ტექსტს, საარჩევნო სისტემასთან მიმართებაში იქაც რაღაცა ჩაასწორეს, მაგრამ ეს კრიტიკული ამბავი არ იყო და ბევრი რაღაცები შეიძლება გავიდეს, ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით ეგეთი განწყობა არის, ან მართსაჯულების ნაწილში უკვე სერიოზულ პრობლემას ხედავთ ეხლა, იმიტომ რომ 26-ში ხო კონფერენცია არის მოსამართლეების და იმ მოსამართლემა თუ აირჩიეს ის 4 მოსამართლე წევრი, ეგ ნიშნავს, რომ კლანი გამაგრდება, იქ კიდე кайხნით, იმიტომ რომ 10 კაცი ეყოლება და ესობა იქნება და გადაწყვეტილებას მიიღებენ და მე რჩება არამოსამართლე წევრების არჩევა, რომელიც ასევე მნიშვნელოვანი ამბავია, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში თუ კლანი გამაგდა, იქ სერიოზული პრობლემა იქნება. და პრობლემა ნიშნავს, რომ დახმარების იმედი რამ შეიძლება დოკუმენტში კონკრეტულად წერია, რომ უნდა შეჩერებულიყო ეს პროცესები და მათ შორის იუსტიციის უმაღლეს საბჭოსაც ეხებოდა ეგ და უზენაეს სასამართლოს ეხებოდა. მეგობრებმა განცხადება გააკეთეს ამერიკის შეერთებული შტატების და ევროკავშირის ერთების ერთობლივი განცხადება იყო, სადაც კონკრეტულად ეწერა, რომ ეს პროცესი არის გასაჩერებელი და ჯერ რეფორმები უნდა მოხდეს. გაკეთდა განცხადებები ამასთან დაკავშირებით, მაგრამ მოდი სიმართლე ვთქვა და ობიექტურები ვიყოთ. ხელისუფლება თუ შეთანხმების დოკუმენტში გაწერილ პუნქტებს არ ასრულებს იმგვარად, როგორც ეს შარლ მიშელის დოკუმენტში წერია, ოპოზიციამაც არ შეასრულა ბოლომდე საკუთარი სიტყვა. ვგულისხმობ ევროპული საქართველოს გადაწყვეტილებას, რომ არ შესულიყვნენ პარლამენტში და არ შეთანხმების დოკუმენტს შეერთებოდნენ და ნაციონალური მოძრაობის, ასე ვთქვათ, დღევანდელი მდგომარეობა კი ვიცით, არც იქით არიან, არც აქეთ. მაგრამ ეგ არ შესრულება რა, მაგათ ხელი არ აქვს მოწერილი. ან მან ხელი ვინც მოაწერა, მე მაგათ მოწერილი მაგ და იქ რაც წერია, მარტო იმ რაღაცებში ვიღებ მონაწილეობას. მედიატორების, ასე ვთქვათ, მოწოდება, სრულს აღარ ვამბობ, მოწოდება ხომ ეს იყო, რომ სრული პოლიტიკური კონსენსუსი შემდგარიყო შეთანხმების დოკუმენტის ირგვლივ. დოკუმენტი ხელი არა აქვს, ანუ არც ნაციონალურ მოძრაობას მოწერილი, არც ევროპულ საქართველოს შესაბამისად, მათ არავინ არ გადაუგდეთ, არავინ არ მოუტყვებთ, იმიტომ რომ ხელი არ აქვს. არ იმათ არავინ არ გადაუგდეთ, მაგრამ ზოგადად ოპოზიცია როგორც ერთი მთლიანი მხარე გამოდიოდა მოლაპარაკების პროცესში. ხელის მომწერები ის არიან, ხელის მომწერებზე არის პასუხისგებლობა, რომ იმ დოკუმენტში რაც წერია, იმ რაღაცების შესრულებისთვის იბრძოლონ და მაგითი არის დაკავებული ის ხალხი, ვინც ამაზე ხელის მომწერია. მე მარტო მაგაში ვარ ჩართული, მეტი არც არაფერში არ ვერია. თქვენ როცა აპირებთ უკვე აქტიურად ჩაერთოთ საპარლამენტო საქმიანობაში. მაგ საკითხების გარდა მე ხა ერთხელ ვარ ჯერ ნავყოფი, როცა ერთი ადამიანის გამოშვებაზე იყო საუბარი და ეხა ვარ ჩართული უბრალოდ მაგათაც საარჩევნო რაღაცეები, როცა იყო უბრალოდ მეფის მე თვითონ არ ვიღებდი, იმიტომ რომ წინ დაიღებდა ჩვენ გამონაწილებას, რომელსაც ესმის ტექნიკური საკითხები და მაგნატიში ისიღებდა მონაწილებას. ჩორის იგიბათვა ჩატრობდა კომუნიკაცია მაქვს სხვა დეპუტატებთან, მათ შორის მართსაჯულების ნაწილზე, რაღაცა დღეს ერთობლივი განცხადებაც გავავრცელეთ. ანუ ესე ვარ ჩართული და მოსმენები რომ დაიწყება პარლამენტში რაღაცებში ასევე ჩავერთვები კიდევ. სხვა შორის თქვენმა კოლეგებმა უკვე აირჩიეს, ასე ვთქვათ, სხვადასხვა კომიტეტები დღეს, სხვა შორის გრიგოლოვიჩი. არ მე არ ფარაფეშევიჩი მონაწილეობს. არ ვერ ხედავთ თქვენ თავს ვერც ერთ, ასე ვთქვათ, საპარლამენტო კომიტეტში. არაფერს არ ვიღებ ამ სახელმწიფოს ამ შემთხვევაში პარლამენტიდან სახელმწიფოსგან, ამ მე არც ხელფასს ვიღებ, არც ოთახი მაქვს, არც თანაშემწემ ყავს, არც მილიონი ბექშიული არ დელეგაციებში არა ვარ, მარტო იღებ მონაწილეობას შარმ. სკუტერის საპარკინგი ადგილი ხომ მაინც გინდათ პარლამენტთან? სკუტერის ტელეპლუსი მეშო სადაც გინდა მია პარკინგი. კი, მაგრამ ეგ ის არის.
ჩემი ის არის. ანუ მე მარტო იმაში ვარ ჩართული, რაც ამ შარმიშელის დოკუმენტს ეხება და შესაბამისად არანაირი ბენეფიტები სახელმწიფოსგან არ მაქვს საერთოდ. კეთილი, მიუხედავად იმისა, რომ რთულად მიმდინარეობს პოლიტიკური პროცესები და სოციალური, ასე ვთქვათ, პროცესები ქვეყანაში, მაინც პოლიტიკური პარტიები ემზადებიან ადგილობრივი არჩევნებისთვის. თქვენი ბოლო სურვილი თუ განაცხადის შესახებ ჩვენ ვიცით, თქვენ თუ კი გეკნებათ საერთო ოპოზიციური მხარდაჭერა, მზად ხართ, რომ ოპოზიციის, ასე ვთქვათ, შეთანხმებული მერობის კანდიდატი იყოთ. საინტერესო თქვენს აი ამ სურვილს თუ განცხადებას თუ გამოეხმაურნენ ვინმე რომელიმე პოლიტიკური ოპოზიციური პარტიიდან და თუ კი გამოგიცხადეს უკვე მხარდაჭერა. არა, ჯერჯერობით ეგეთი აფერა ყოფილა, ეგ მოლაპარაკების ამბავია, თუმცა საუბრობთ, რა ვიცი, ყველასთან გვაქვს ერთმანეთთან კომუნიკაცია და ბევრ სხვადასხვანაირ ვერსიებს განვიხილავ და ნახოთ რა გამოვა. შესაძლებელია სხვის მხარდაჭერაც მოგიწიოთ? ოპოზიციური ფლანგიდან. მე ჯერჯერობით ფიქრობ, რომ მე ფიქრობ, რა ჩემთან პარტიაში არის ეგეთი განწყობა, რომ ჩვენ ავიღეთ ბოლო არჩევნებზე მესამე ადგილი დედაქალაქში და შემამისად შეიძლება გქონდეს ამბიცია დედაქალაქში რაღაც პოზიციებზე, მათ შორის მერის პოზიციაზე. ამ ეგეთი განწყობა არის, ჯერ მაგაზე გადაწყვეტა პარტიაში მიღებული არ არის. პარტიის შიგნითა ჯერ მაგაზე მსჯელობა არის და ასევე მე უბრალოდ მინდოდა, რომ რაღაცა ადრე ყველა პარტია საქმის კუში ჩამეყენებინა, რომ ჩვენთან ეგეთი განწყობა არის და ამის გამო მოხდა ისო საჯარო განცხადებაც გავაკეთე ამასთან დაკავშირებით. თუმცა ისე ინდივიდუალურად ყველასთვის ქონდა ნახვა. თუ ოპოზიციის მხარდაჭერა არ გეკნება, დამოუკიდებლად მაინც მიიღებთ მონაწილეობას? და თქვენ ხომ აცნობიერებთ და ანგარიშულ წევთ იმას, რომ შესაძლოა მოგიწევთ, დიდი ალბათობით ალბათ მოგიწევთ კახი კალაძესთან კონკურენციაში შესვლა, დიდი ალბათობით მოგიწევთ ნიკა მელიასთან კონკურენციაში შესვლა, სხვა შორის თქვენმა ყოფილმა კონკურენტმა ანადოლიძემ უკვე გააკეთა განაცხადი ამის შესახებ და რაო, დავდგებიო? კი, მან თქვა, რომ აქვს სურვილი, რომ თბილისის მერობის კანდიდატი იყოს. აი ასეთ, ასე ვთქვათ, წვავე კონკურენციაში. აი, ჩოლებრი ამბავი, მანდ ეგ არის ჩემს თავარი კითხვა. ანუ გასაგებია, რომ რაღაცა კონკურენტები მიყოლება, გასაგებია. აა, ბევრი რამე იქნება დამოკიდებული კამპანიაზე. შანსებზე საუბარი, ხა ჩემს ძალიან ადრე ისე საუბარი იმაზე, რომ კონკრეტულად რა კონფიგურაცია იქნება და ვინ იქნებიან ოპონენტები და ასე შემდეგ. ეგ ჯერ ყველაფერი დასალაგებია. ჩემს თავარი ამოცანა არის ის, რომ ამ არჩევნებზე და მაგაზე უნდა იყოს ფოკუსი, ესე მგონია, რომ ამ არჩევნებზე ოცნება ვერ აიღოს ჯამში პარტიულ ნაწილში 53% და საბოლოო ჯამში ყველა ოპოზიციური პარტიის სტრატეგია უნდა იყოს მორგებული ამ კონკრეტულ მიზანზე, რომ ჩვენ საბოლოო ჯამში ამ ადგილობრივ არჩევნებს მივახწევთ ხელახალ არჩევნებს, რაც იყო ჩვენი გაცხადებული მიზანი. ეგ მგონია მთავარი ამოცანა. ამიტომ ბევრი რაღაცები არის მან დასაწყობ სიმასტებიდან. ამიტომ არის, რომ რაღაცა კონკრეტული გადაწყვეტილებები ჯერ ბევრს არ აქვს მიღებული, მათ შორის არჩევენ, მაგრამ ეგ უნდა იყოს ამოსავალი, ესე მგონია რა. დანარჩენი ყველაფერი ტექნიკის საკითხია მე. კეთილი, და ბოლოს მაინც უნდა ვკითხო, თქვენ თქვით, რომ არაპირებთ აქტიური მონაწილეობა მიიღოთ საპარლამენტო ცხოვრებაში. საინტერესოა, რაიმე საკანონმდებლო ინიციატივის დაყენებასაც არაპირებთ მეათე მოწვევის პარლამენტში? ეხლა ამწუწი არა. ან შეიძლება იყოს რაღაც საკანონმდებლო ინიციატივა, რომელიც დაკავშირებულია შარმიშელის დოკუმენტთან, ან მართლმსაჯულების სისტემის რეფორმას ეხება, ან საარჩევნო იმას ეხება, მაგრამ ეს შეიძლება რამე იყოს, უბრალოდ ეხლა ვერ წარმოგიდგენთ. აი, მაგალითად, თქვენი ყოფილი თანაგუნდელები აპირებენ, რომ 26 მაისსა და 7 ნოემბერსაც შეეხოს ამნისტია, ხო? თქვენი მხარდაჭერა თუ ექნებათ ამ საკანონმდებლო ინიციატივაში? მე ზოგადად არ ვთები არც ცხვა თემის განხილვაში და რაღაცაში, ინდოს თუ იქ ვიქები და ცდის მოჭერა, ცდის მიჭერა დამჭირდა და ვიფიქრებ მაგაზე, ნახავ ჯერ ტექსტი არა აქ დაწერილი. მე ზოგადად მხარს უჭერ იდეას, რომ ფართო მასშტაბიანი ამნისტია მოხდეს. ამაზე ბევრი საუბრობს სხვადასხვა პიროვნებებისგან მომისმენია გაჟღერებული. უბრალოდ მგონია, რომ მაგის რესურსი ეხლა ამ წუთში არ არის. ანუ ეხლა ეს უფრო რაღაცა პიარის ნაწილი მგონია, ვიდრე მართლა რეალურად ცდელობა რომ ეგეთი რამე მიიღო, მაგრამ მაგის რესურსი გაჩდება ხელისუფლების ცვლილების შემდეგ და ეგ საბოლოო ჯამში სწორი ამბავი მგონია. ფართო მასშტაბიანი ამნისტია, როგორც იდეა თავისთავად მომწონს, როგორც ფართო მასშტაბიანი ამნისტიის სახით, რომ ხო, იმიტომ რომ მაგის ალტერნატივა რა შეიძლება იყოს, არ ვიცი. კეთილი, მადლობა. ზურაბ, გირჩი, ჯაფარიძე, გირჩი, მეტი, თავისუფლების ლიდერი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ვიდრე კიდევ ერთი